29 წლის ორსული გოგონა, რომელიც კლინიკაში მშობიარობასთან დაკავშირებული ჭინთვების გამო განათავსეს. ის აღნიშნავს, რომ რამდენიმე კვირა აწუხებს უსიამოვნოს შეგრძნება გულის არეში. განიხილეთ ელექტროკარდიოგრამა და ივარაუდეთ, რა შეიძლება იყოს პალპიტაციის, ანუ გულის არეში უსიამოვნოს შეგრძნების მიზეზი. მას ასე, პირველ რიგში უნდა გავარკვიოთ, როგორია გულის რიტმი, ანუ რომელი პეისმეიკერის მიხედვით იკუმშება გული, რომელი განხრით ვისარგებლოთ? რა თქმა უნდა, ნებისმიერი შეგვიძლია გამოვიყენოთ, მაგრამ რითმის განსაზღვრისთვის მეორე სტანდარტული განხრა ყველაზე სანდოა, იმიტომ რომ პიკბილი აქ ყველაზე მკაფიოდ ჩანს. როგორც ხედავთ, პიკბილი, რომელიც ორივე წინა გულის აგზნებით მიიღება, არის დადებითი, ანუ იზოელექტრული ხაზის ზემოთ მდებარეობს. აქვს მკვალი მწვერვალი და ნორმალური სიმაღლისა და სიგანისაა. თანაც წინ უსწრებს ყოველ QRS კომპლექსს თანაბარი მანძილით. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? იმას, რომ სინოატრიული კვანძი ნორმალურად მუშაობს და რიტმის გამსაწვრელიც ის არის, ანუ რიტმი სინუსურია. რატომ ქვია გულის ნორმალური რიტმი სინუსური? იმიტომ რომ აგზნება ზემოღრუვენისა და მარჯვენა წინა გულის შეერთების ადგილიდან იწყება და ამ არის ლათინურად სინუსი, ღრუ ანუ წიაღი ეწოდება. თუ შენიშნეთ, პიკბილი სინუსური რიტმის დროს კიდევ 5 განხრაშია ყოველთვის დადებითი. პირველ, AVF, V4, V5 და V6-ში. შემდეგი ნაბიჯი. გავარკვიოთ, ნორმალურად აღწევს თუ არა პარკუჭებს სინოატრიულ კვანძში წარმოქმნილი იმპულსები. რა უნდა შევისწავლოთ? რა თქმა უნდა, P არ ინტერვალი. ის იზომება არა პიკბილის დასასრულიდან არკბილის დასაწყისამდე, არამედ პიკბილის დასაწყისიდან არკბილის დასაწყისამდე. გადავთვალოთ, ამ დიაპაზონში 4 პატარა კვადრატია, ანუ რამდენი წამია ეს? ამის გასაგებად ის 4 მეასედზე უნდა გავამრავლოთ. გამოდის 16 მეასედი წამი. თუ მეასედები არ გვინდა, მაშინ გავიგებთ რამდენი მილიწამია და საამისოდ გადავამრავლეთ 40-ზე, ანუ იქნება 160 მილიწამი. 16 მეასედი წამი, ანუ 160 მილიწამი ნორმაა, არც მეტია და არც ნაკლები. ანუ აგზნების იმპულსი წინაგულებიდან პარკუჭებამდე შეუერთებლად ვრცელდება. დასკვნა, ამ უბანზე გამტარებლობა დარღვეული არ არის. შემდეგი ნაბიჯი. გავარკვიოთ, როგორ ვრცელდება ეს აგზნება ახლა უკვე პარკუჭებში. ამისთვის თავად პარკუჭოვანი კომპლექსები, ანუ QRS-ები გამოიყენება. რამდენი მილიწამია მათი ხანგრძლივობა? გადავთვალოთ. Q-კბილიდან S კბილამდე სულ 2 პატარა კვადრატია, ანუ გამოდის 8 მეასედი წამი, იგივე 80 მილიწამი. ეს ნორმაა, რადგან მეტია 60-ზე და ნაკლებია 120 მილიწამზე, რაც იმას ნიშნავს, რომ აგზნების გატარება არც თავად პარკუჭებშია დარღვეული. თანაც QRS კომპლექსები არ არის დეფორმირებული, გახლეჩილი. მათი მორფოლოგია ნორმალურია. გამოვცადოთ, სწორად კითხულობ თუ არა QRS კომპლექსების ფორმას. დააკვირდით სურათს და აღნიშნეთ ჩამოთვლილი ვარიანტებიდან QRS კომპლექსის რომელი ფორმაა მეორე განხრაში. სწორია, ეს არის QR, რადგან პატარა Q-კბილი და დიდი არი დარეგისტრირდა. ანალოგიურად, რომელია AVR განხრაში. სწორია, QST, რადგან ორივე კბილი უარყოფითია. რომელია AVL განხრაში? სწორია, ეს არის RS, რადგან ჯერ პატარა არკბილი და შემდეგ ღრმა S ჩანს. ვერკვევით. შემდეგი ნაბიჯი. გამსაზღვროთ გულის ელექტრული ღერძი, ანუ გამსაზღვროთ გულში არსებული ელექტრული იმპულსების გავრცელების მიმართულება. ამისთვის რას ვიყენებთ? QRS კომპლექსებს. როგორც ხედავთ, ისინი დადებითია პირველ, მეორე და მესამე განხრებში. სამივე სტანდარტულ განხრაში QRS კომპლექსების დადებითობა ნიშნავს, რომ მართალია, რომ ღერძი ნორმალურია, არც მარჯვნივ გადახრილი და არც მარცხნივ. ის 0 და 90 გრადუს შორის მდებარეობს. შემდეგი პარამეტრი Q-თა ინტერვალია, რომელიც პარკუჭების დეპოლარიზაციას და რეპოლარიზაციას ასახავს, ანუ ელექტრულ ციკლს. ამ ინტერვალის გაზომვა ცოტათი უჭირთ და ხშირად გაურბიან, რამაც შეიძლება პაციენტის დაღუპვა გამოიწვიოს, რადგან როგორც მოკლე, ისე გრძელი Q-თა ინტერვალი პაციენტის უეცარი სიკვდილის მოახლოების მანიშნებელია. ასე რომ, ამ ინტერვალის გაზომვას დიდი ღირებულება აქვს ემერჯენსის, რეანიმაციისა და კარდიოლოგიის განყოფილებებში. მას ასე, უნდა გახსოვდეთ, რომ ეს ინტერვალი უნდა გაიზომოს ან მეორე, ან V5, V6 განხრებში. სხვაგან მისი გაზომვა არ სასურველია. მეორეც, ეს ინტერვალი უნდა გაიზომოს Q-კბილის დასაწყისიდან, ანუ QRS კომპლექსის დასაწყისიდან T-კბილის დასასრულამდე. T-კბილის დასასრულის პოვნა პათოლოგიების დროს არც ისე იოლია, რადგან მკაფიოდ არ ჩანს სადერწყმის იზოელექტრულ ხაზს, მაგრამ ამ შემთხვევაში ელექტროკარდიოგრამა ნორმალურია და ის კარგად შეინიშნება. როგორც ხედავთ, მოცემულ სიგრძეზე სულ 10 პატარა კვადრატია, რაც იმას ნიშნავს, რომ Q-თა ინტერვალი 400 მილიწამს შეესაბამება. ეს ნორმის ფარგლებშია.
რადგან მეტია 350-ზე და ნაკლებია 460 მილიწამზე, მაგრამ არის თუ არა სანდო ასეთი გაზომვა? რა თქმა უნდა არა, იმიტომ რომ ამ ინტერვალის სიგრძე გულისცემის გახშირებისას აუცილებლად მოკლდება. გულისცემის გაიშვეტებისას კი აუცილებლად ხანგრძლივდება. ამიტომ თუ არ ვიცით გულისცემის სიხშირე, მაშინ არც Q და ინტერვალი ვიცით სწორად და მცდარ დასკვნას ვაკეთებთ. სწორედ ამ შეცდომის თავიდან ასაცილებლად ყველაზე ხშირად ბაზეტის ფორმულა გამოიყენება. ამისთვის ჯერ არ არის ინტერვალი იზომება წამებში. აქ ის 22 პატარა კვადრატის ტოლია, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი ხანგრძლივობა 88 მიასერი წამია. შემდეგ ვიღებთ ფესვს 88 მიასერიდან, რაც 94 მიასერის ტოლია. ამის შემდეგ Q და ინტერვალს მილიწამებში გადავზომავთ. აქ ის 10 პატარა კვადრატის, ანუ 400 მილიწამის ტოლი იყო. ბოლოს კი 400 მილიწამს ვყოფთ 94 მიასერზე და ვიღებთ 425-ს. სწორედ ამ გზით გამოთვლილი Q და ინტერვალი უფრო სანდოა, რადგან მასში გულისცემის სიხშირე უკვე არის გათვალისწინებული და როგორც ნახეთ, რეალობაში Q და ინტერვალი არა 400 მილიწამის, არამედ 425-ის ტოლი ყოფილა. ეს შედეგის ნორმის ფარგლებშია. თავარი არ აგერიოთ, არ არის ინტერვალი ბაზეტის ფორმულაში იზომება წამებში, Q და ინტერვალი კი მილიწამებში. ბაზეტის ფორმულა ყველაზე უფრო სანდო მაშინაა, როდესაც გულისცემის სიხშირე 60 და 100 შორისაა. შემდეგი ეს T სეგმენტია, რომელიც იზომება S კბილიდან T კბილამდე, რაც წარმოადგენს ის ინტერვალს პარკუჭების დეპოლარიზაციასა და რეპოლარიზაციას შორის. აქ ის ყველა განხრაში ნორმალურია, რადგან იზოელექტრული ხაზიდან არც დასაშვებზე მაღლა მდებარეობს და არც დასაშვებზე ღრმად. მოცემულ განხრებში კი ყველა მათგანი ფაქტიურად იზოელექტრულ ხაზზეა, ანუ ნორმაა. შემდეგი ნაბიჯია ვნახოთ თუ როგორია პარკუჭების რეპოლარიზაცია. ამისთვის კი T კბილებს ვიყენებთ. ნორმის დროს T კბილები განხრების დიდ ნაწილში დადებითია. გამონაკლისია AVR-ი, სადაც ის ყოველთვის უარყოფითია. უარყოფითი ზოგჯერ შეიძლება იყოს მესამე, AVL და AVF განხრებშიც, ხოლო B-პირველში ნორმის დროსაც შეიძლება იყოს ან დადებითი, ან უარყოფითი, ან ორფაზიანი. ჩვენ შემთხვევაში T კბილები ყველა განხრაში დადებითია, გარდა AVR-ისა. ასე რომ ამ მხრივ დარღვევები არ არის. თუ შენიშნეთ, ასევე ნორმალურია T კბილების სიმაღლეც. ისინი არც ბრტყელია და არც დასაშვებზე მაღალი და წვეტიანი. შეკითხვა: როგორ ფიქრობთ, ნორმის შემთხვევაში, სად არის T კბილები უფრო მაღალი, სტანდარტულ, გაძლიერებულ თუ პრეკორდიულ განხრებში? მართალია, ზოგადად პრეკორდიულ ანუ გულმკერდის განხრებში T კბილები უფრო მაღალია და 2 მმ-მდე სიმაღლეს აღწევს. სტანდარტულ განხრებში კი მის ნახევარს 1 მმ-მდე. ასე ამ შემთხვევაშიც პრეკორდიულ განხრებში უფრო მაღალია, ვიდრე სტანდარტულში. ახლა კი ყურადღებით დააკვირდით ელექტროკარდიოგრამას და აღნიშნეთ, არის თუ არა მასზე უკბილები და თუ არის რომელ განხრებში. შეამჩნიეთ? არის და ის სამ განხრაში დარეგისტრირდა T კბილების შემდეგ, V1-ში, V2-ში და V3-ში. საერთოდ უკბილები ამ განხრებში, ანუ გულმკერდის მარჯვენა განხრებში, უფრო ხშირად შეიმჩნევა ხოლმე, ვიდრე სხვაგან. რაზე მიუთითებს უკბილების გამოჩენა? დრილისებრი კუნთების აგზნებასა და პურკინიეს ბოჭკოების დეპოლარიზაციაზე თუ დრილისებრი კუნთების აგზნებასა და პურკინიეს ბოჭკოების რეპოლარიზაციაზე. რა თქმა უნდა, რეპოლარიზაციის ამსახველია. ახალგაზრდებში მისი არსებობა ნორმაა და ეს ელექტროკარდიოგრამაც ნორმად შეიძლება ჩაითვალოს. მაგრამ ვინაიდან ამ ქალბატონს გულის არეში უსიამოვნო შეგრძნება აქვს და თან ელექტროკარდიოგრამით უკბილებით ჩანს, ამიტომ ის აუცილებლად უნდა შევამოწმოთ კალიუმის კონცენტრაციის შემცირებაზე, რადგან ჰიპოკალიემით ორივე მარტივად აიხსნება. ჰიპოკალიემისას უშუალოდ მიოკარდიუმის აგზნებადობა იმატებს და არითმისადმი მიდრეკილება იქნება, რასაც შეიძლება გულის არეში უსიამოვნო შეგრძნება გამოიწვია. თუ კალიუმი ნორმაში იქნებოდა, მაშინ შევამოწმებდით ჰიპოკალცემიაზე, ჰიპომაგნემიაზე, დიგოქსინის ან ფენოთიაზინის მიღებაზე და ასევე ანტიარითმულ მედიკამენტებზე, რადგან პირველი კლასის ქინიდინი და პროკაინამიდი, ასევე მესამე კლასის სოტალოლი და ამიოდარონი იწვევს უკბილების გაჩენას. მხოლოდ ამ მიზეზების გამორიცხვის შემდეგ შეიძლება ჩაგვითვალა უკბილების რეგისტრაცია ნორმად. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ელექტროკარდიოგრამით დარღვევები ვერ გამოვლინდა და პაციენტი უნდა შემოწმდეს ელექტროლიტების კონცენტრაციაზე და მედიკამენტების მიღებაზე.